Telekompanija Imedi, The Prime Show Studio, Carmogit Kent. Შეთქმულობა მადლობა სტუმრობისთვის. პეტრე მაკრო საინტერესო დიალოგი ამოყვა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. სტარტი მქონდა ჩაფიქრებული ესეთი და ეხლა გაჩვენე. თუ ჩემგან რამე წაიღებთ ამ შეხვედრებს, წაიღეთ ესეთი ცნება. დედამიწის ზურგზე არავის არ აინტერესებს თქვენი წარმატების ისტორია. ვაფშე საერთოდ. წარმატების ისტორია კი არ, ვაფშე შეგუეთ იმას, რომ თქვენ არავის არ აინტერესებს. Mă mocte tu vitcuiebodui magazin. Pogond martrul. Magram rad sa intereseps chvelas. Aris isi metamorfoza romelis cu engaiaret tundat es metamorfoza icos mizerului de ertigram. Ai te uje interesne. Pogor gaiaris metamorfoza. Mai ce mai ce magda guari meta mag tchorobashi. Aba shera keni. Racu iara guari char arma intereseps. Vine char arma intereseps. Shekuta bituar shekuta bapshi arma intereseps. Metamorfoza da devi magidaze meretat. Ai metamorfoză are să interes. Helsvat ești maxit copis. Xoda, me ufleba svazleu ceam taus imediat argeți cine va arda geta. Pe șegule a vitrialo tamizga șemo taușiu e, undi irueli kit xoai o să vinari xvela. Îmi s-a tuis ro auxna razgulis xop. Ragața dam cec de baro xotit zote gada va xiot zinda mere vila par. Iba da. Me am peset ragața. Sta ceam tuin șe seti structura aris ro. Ჩვენ არ სიტუარ თერთნი. Მე და თქვენც არ სიტუარ თერთნი. ეხა ესე რაღაცა ნამეტანი ფილოსოფიაში რო არ წავიდე, მე შემიძლია თქვა რომ რაც თქვენ გულს აგიჩუყებთ, რაც თქვენ სინდისში ასე ვთქვათ ჟღერს, ის ზუსტად იგივე არის ჩემში. ამიტომ ეს ერთ არსი ისეთი რაღაცა არის, რომ ამით უკვე გავდივარ იმაზე, რომ სხვა არ არსებობს. Ამდენად სადარი ჩემი თავისუფლება და სადარი ჩემი უნიკალურობა იმაში, რომ ეს ერთ არსი რაღაცა ფორმას იღებს. ჩემ შემთხვევაში სხვანაირად, თქვენ შემთხვევაში სხვანაირად. თორე რეალურად ცნობიერება მხოლობით რიცხვია, როგორც მამარდაშვილი ეტყოდა. აქედან გამომდინარე ვამბობ, რომ ჩემს ქვემოთ, ანუ ფორმაში, ესე იგი ჩემი წარმატება როგორ დაალაგდა, ეგ საინტერესო არ არის, იმიტომ რომ ეგ თქვენი ცხოვრება არის. ჩემი ცხოვრება ჩემი არის. მე თქვენს წარმატებას ვერ დავაკოპირებ. დამდენად ეგ საინტერესო არ არის, მაგრამ თუ კი თქვენ მეტყვით, რომ თქვენ არს როგორ მოусმინეთ, ანუ მეტამორფოზაზე გახვიდეთ. Машин მე ვიტყვი რომ თუ ამ ადამიანმა შეძლო მეტამორფოზა, მაშინ აქ ინსპირაცია დევს რომ მეც შევძლო ეს მეტამორფოზა. Არა იმ კონტექსში რომ მე თქვენ დაგემგვანოთ. Არამედ იმ კონტექსში რომ მე ჩემს თავს მოусმინო და მეც გავიდე იმ პირველ საწყისზე, რომელსაც თქვენ უჩემოდ გახვიდეთ დამოუკიდებლად. აი ეს ვიგულისხმე უბრალოდ ერთ-ერთი ყველაზე ხშირად ყურში საცემი რაც ისმის თქვენი მონოლოგებიდან ანდროს მონოლოგებიდან არის ვინ ვარ მე? ვინ არის ანდრო დგებუაძე? ანდრო დგებუაძე არის რაღაცა არსება რომელიც არის ის, რაც დააგროვა თავის ცხოვრებაში თავისი გამოცდილება. გამოცდილებების ჯამი. Ну, ეხა ესე ყველა ადამიანი იყოს. კი, ბუნებრივია. ჩემი უნიკალურობა იმ გამოცდილებების უნიკალურობა არ და არა სტრუქტურულად უნიკალური მე არა ვარ. რა თქმა უნდა, მე ჩემი ცხოვრება გავიარე და აქედან გამომდინარე, რაც დააგროვდა, ამაშია უნიკალურობა, თორე ის რომ მე ჩემი არსით, სტრუქტურით, რაღაცა ფენოტიპით სხვა ვიყო, ეგრე. აი, რით არის უნიკალური ანდრო? ასე ძალიან ბევრი რაღაცით არის უნიკალური, არის სხეულით, უნიკალური არის აზრებით, უნიკალურია გრძნობებით, უნიკალურია გემოვნებით, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თემიდან თემაზე ვიხტუნაოთ. მოყვებით. და ესეთი კითხვა მაქვს. თუნდაც ამ ვიდეოს ახლა რაც ჩავრთეთ და მე მაყურებელს მინდა უთხრა, რომ ძალიან მიხარია, რომ ინტელექტუალური საუბრები ესეთი პოპულარული ხდება უკვე TikTok-ზე. ეს ძალიან ბევრ რაღაცას მიანიშნებს იმას, რომ ჩვენს მომდევნო თაობებში ერთ-ერთი პრიორიტეტია სწავლა.
ყოველ შემთხვევაში მე ძალიან მინდა რომ ამის იმედი ვიქონიო და ვეძებ ესეთ მაგალითებს, ერთ-ერთი მაგალითი ხართ თქვენ და პლუს ამას ამ მონოლოგებში ძალიან დიდი დოზით ხდება რუსული ბარბარიზმები, რატო? მე არ გეუბნებიან ამ შესახებ. კი, მეუბნებიან, მაკრიტიკებენ ყველა მაგალითს. დიდი დოზით არის ეს, არ არის აი პროსტა რაღაც აი ერთი ორი ესეთი შუალედური სიტყვა რომელსაც შეიძლება რომელშიო მეც მქონდეს. ცოტა დიდი დოზით რა. პირდაპირ გეტყვით, ცოტა ხელოვნურად ვაკეთებ მაგას და შეგნებულად ვაკეთებ. რატო? იმიტომ რომ ამაში დევს ესეთი საზრისი რომ წაიკითხეთ ფორმების მიღმა არსი და ნუ ჩამოიკიდები ფორმას. ცოტათი ვაღიზიანებ ამით იმ სმენელს და ვაძალებ მას რომ ფორმის მიღმა გავიდეს. ყურს ჭრის და კარგია მოჭრას. მე სხვა რაღაც ამოვიკითხე, რომ სპიჩის ნაწილი არის ბავშვობიდან მოყოლებული. ეგ ბუნებრივი არის, მე ამას. არის ეგეც ხო? თალსახად არის. თალსახად არის, მე ხო ძველი ვარ, 71-ში დაბადებული ვარ, ამიტომ ჩემი ლექსიკა მართლა ესე არის. ანუ მე ქართულად რო თქვა მაგალითად სიტყვა გულშემატკივრობ კიურობ და გბალერშიკო რო თქვა სიტყვა. გბალერშიკო გაცილებით უფრო ორგანული არის ჩემთვის. ჩემთვის ეს არ არის გამაღიზიანებელი, თუმცა ძალიან მიხარია ის, რომ ბევრისთვის და ახალი თაობისთვის ეს გაცილებით უფრო ქართული ენა გრამატიკულად დამჯდარი არის და უფრო გამართული არის. მე არ ვეწერები მაგ ასე ვთქვათ სიაში, ჩემი ქართული ენა არ არის დახვეწილი, ვაღიარებ ამას, ესე იგი ყველანაირად და სადღაც რაღაცა ფერით მშურს ყველა იმ ადამიანის ვინც კორექტულად ლაპარაკობს. მაგრამ ამ ყველაფერზე უფრო მაგა თავი ფოკუსირება აზროვნებაზეა დახვეწილობის. კი, კი. Andro, ესეთ რაღაცა ნახე ერთ-ერთ ვიდეოში. მე ხა შეიძლება ფორმულირებები და ციტირებები ერთ-ერთში ვერ გავაკეთო, მაგრამ შინაარს გამოვიტან, რომ ჩვენ იდეაში აი ვინ ვარ მეს შესახებ საუბარში არის, რომ ანუ აი ეს სახელიც არაფერი არ არის, რასაც გვარქმევენ, ეს არ არის ჩვენი არჩევანი, გვარქმევენ თავის ზოზე მშობლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცოტა უცნაურ კითხვას დაგისვალ, თუ გიფიქრია, რომ აი ჰიპოთეტიურად რო დაუშვათ, რომ ადამიანის საკუთარ სახელს ირქმევდეს ცოტა ზრდასრულ ასაკში, რას დაირქმევდი თავიდან რო დასარქმევი იყოს. აი კითხვა არის და დავირქმევდი ანდროს. იმიტომ რომ არ მომწონდა სხვათაჭერის ეს ჩემი სახელი ბავშვობაში, იმიტომ რომ არავის არ ერქვა ანდრო და აუ ყველა გიორგი და დათო იყო და რა უნდა თქვა ნოე ვიყავე ბავშვობაში. მაგრამ რაღაცა ეხანდელი გადმოსახედით ეს ანდრო გაჯერდა უკვე. გაჯა ხო, თითქოსთა არ ამაქვს პროტესტი. იდეაში უნდა თქვა რომ არც ერთი სახელის მიმართ ალბათ არსობრივი პროტესტი არ მექნებოდა, მაგრამ ეს ანდრო რაღაცა დაკავშირებული არის ჩემთვის იმასთან რომ იყო არ ვიცი რაღაცა პირველ წოდებულს არ ვიტყოდი, მაგრამ რაღაცა უნდა გაჭრა, შენ უნდა აიღო შენ თავზე რაღაცა პირველად უნდა გაიარო და რაღაცა ეს პირველი უნიკალური ბმა რაღაცასთან გააკეთო. ის რითიც ბოლო დროს, ბოლო წლების განმავლობაში ანდრო დგებუაძე ხდება ლექციებს, ლექციების მენისას, ხდება მონოლოგებში, მათ შორის ვიდეო ბლოგებში და ასე შემდეგ. მარტივი შეხედულებებით, რომელიც შეიძლება მასაში იყოს, ხო, ვინც მეტნაკლებად არ იყოს ესე პროფილურად ჩახედული ნებისმიერ თემაში და უბრალოდ აინტერესებდეს, შეიძლება ამას ყველაფერს დაარქვას ფილოსოფია. რამდენად ფიქრობ, რომ მოდესმე? მე ვიცი რომ ფილოსოფოსი არ ხარ, საკუთარ თავს ამას არ ეძახი და რამდენად ფიქრობ, რომ შეიძლება ერთ დროს კიდე უფრო მიგუახლოვდე ფილოსოფიას? ის სიტყვა ფილოსოფიასაც შევხედავდი ცოტათი ასეთ გაწელვით მდგომარეობაში. მერაბ მამარდაშვილი ამბობს, რომ ფილოსოფია ეს არის აზროვნება აზროვნებაზე. ამ დეფინიციით ფილოსოფოსი ვარ, იმიტომ რომ ვზივარ და ვაზროვნებ აზროვნებაზე. უბრალოდ ფილოსოფოსი რო თქვა, რომ მე ვარ ფილოსოფოსი, ვიღაცა ეტყვის, რომ მოდი ხო დიპლომი მაჩვენე, ხო? ანუ ეს ამ შემთხვევაში გულისხმობ, რომ ფილოსოფოსი ფილოსოფოს ვეძახე ჩვენ კონკრეტულ პროფესიას, კონკრეტულ დისციპლინას თავისი დასაწყისით და ბოლოთ. ამდენად ეგ ფილოსოფოსი არა ვარ და ის ფილოსოფოსი, რომელიც ადამიანის ზის და აზროვნებაზე აზროვნებს, ეგ ფილოსოფოსი ვარ. თუ გიფიქრია, რომ მეცნიერულად მიუახლოვდები როდესმე? ფილოსოფიას ალბათ აწი უკვე ვეღარ მიუახლოვდები მეცნიერულად. გაუფუჭდი და იმით. რამ გაგაფუჭა? გამაფუჭა იმან, რომ
ati profesiei șețlă, da, am hoila perși tauiden șețlă, rtulia, din zalis hmevas moit hosta, albat ristui sa se gunda va cătoi se dezga va cătep academiuri, mostra bizgaraș. Rogor gindaro, șenzei la parac, o șerua alicne. Tundat suari la parac. Ei, ca să gebia magram, ha. La Adamie și ego hotel, ragața guine, cargi cuali de autovot, da? Ragața ți-ar mod gena, rașele mai jos maximum. Maximum, iar zis, rovirața e tusro, Androm, dama picra, da, imis mere meșuel. Andros ga nargeșuele, ba. Magram Androm, rodaga picrep, da, mere șeni ve picrit rogeșuele, ba, magas hoda. Rogor picrep, o lazi metet, razi a picrep, Adamie. Imazerom, rad sad zie beliaris, gare terarista, șenșignitaris. Rar, cum să zic, belșenșii nu te folosesc și rat. Iis ritat, xudebi rar, iis năgdobada sinam duile. Dam sinam duile, zgare de naravi narget cuis. Sinam duile, esaris, rodesat rat vitsi, dar asat subznob taimt xovert. Manet, da agmum xudeba, sit cu a egari. Rodis mihdi, rom iis, rasat cenqebi. Auditoria stan, ai gari mukwebian. A, es, ertit, ertit, iararist, es, ertit, sruli, didi, ragaca, skivuri, iararist, es, nacional, nacional, modis, tauiden, daic, oi, mitirom, me, saulobdi, orietas, orietas, ercelši, saprangeci, da, ise, daic, hoce, mi, saulobarom, mi, uhtiro, codati, čamur, ce, bodi, klas. Aruci, enis, barieri, ho, culturul, barieri, ho, ragac, kamoda, ragac, moment, ce, mi, uhtiro, ise, arunda, moment, ola, rogurc, ola, koeboda, da, unda, moment, ola, ce, me, burat. Me, gavbede, meoba, ce, me, do, moholași. Da, imi smere ce mi-a colat nici ani avor de zemut. Da, mere mi-a uhtirat turme sam ca rus arcir de pa Andro, vigața, vince, acopirebs Michael Jackson. Turme, pirueli Andro, ge bozi, oprog argia, vidre, meore Michael Jackson. Da, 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 da. Zelen moment, ona lecția Adamianis, schore bi sam etapa da opas. Am auzit ale gideo, ce se arăs morcile bi setapi, tau suple bi schimni, se da arcuida, șegnema. Martla Madlobarom, este gurlis gurit maus mine da ikiten darcha sensa sa interesoj sami etapi da me vambo profesaris gardauvali sami etapi da albat tan mimdevrobats ki gardauvali aris pirveli es aris morchileba im gagebit rom me sanam rames chemsas daubadeb samqaro ar damatsdis da samqaro metqis ro moitsa ekhla ertsamit ai ak ssia da ssia da stori esia da arastori esia da tușen storat moicțevi de ce sit moicțevi de ce sire ca zicne mașina maze ca să am gelos că kneba da bonusit că kneba șemdec me mi-uhte birom amasa aks tavisi crizisi imitor mi am colopis ghiva că mara scuisit schorobit schorob mere vitruro eha me mi-de ce mi-ți schorobit vit schorob tundat imiti rom me gavi de ce sidan da me vitre protestant obas me vitre ეს ის დარღვევას მე ვიწყებ ყველაფერს რაღაცა ყირამალაკეთებას, ოღონდ იმაში უნდა ჩაიდოს ჩემი სურვილები, ჩემი მე, ჩემი გადაწყვეტილება, ჩემი არჩევანი, ჩემი თავისუფლება. Და შემდეგ დგება მეორე კრიზისი, როდესაც მე ვხვდები რომ აქამდე რაც მინდოდა ყველა სურვილი შეიძლება საწადელი ავისრულოთ, უყველა არა, ბევრი მაინც და მე მივხვდი რომ სურვილის ასრულებაც არ ყოფილა თლათ ის რაც მინდოდა. Da turme sana me minda me arvar tavisupali. Da imitvis ro realurat gavxte tavisupali. Me momiceps ro me avmaglde chem surbilze. Da ai es ari momenti rodesats eseti dilema maqs. Nagdoba upro metia tu tavisupleba. Da aghmochteba ro tavisuplebas aqs zvari da rom tavisuplebis zvari aris is rom iqeba sinamdvili. Da me chems nagdobas ver gadavxtebi da chems tavisuplebas gadavxtebi. Acolo, itra modis, am gândit să mi-aș ablonuri, tau și pleba rașie. Tau și pleba aris, imași, rom, sakutar, sindistan, iho, harmonieș. Sabolo, jam și egaris. Tu mi-ai spus, mesame etapiaris, meure etapiaris, izrom, șen, ublo, tamu pro, airis, iho, și smax, ima svaket. Și gidzlia, esoni pizire bagageto, sakutar tautan, op harmonia și adamianebis ჩვენ ქვეყანაში. Me unda vtkva rom adamianebi romlebits sakutar tavtan aritquebian ai im mesame fazashi arian. Tav
Ilie Ciaucheu, Mereb Mamardashvili, Ragatsa Didi Saskadulo Adamiani, Romeli Erti, Am Gagebit Aruci. Es arnishas, isini srulat gaghmertebul mdgomareobashi arian, magram mat tsnobierebashi aris tsertili, romelits aritqveba, da albat is am tsertilis gamo arian isini paseulebi chemtvisats. Ragor pikrop sadamde miva khelonuri intelekti. Mă asebe movismine siamonebis nervze ambobdi, ra ege zalian momeçona, imitom ram qualapresheli momevdes, urod ver kaipobdes mankana ise rogoz adamiani, ragatsa nebismieri iseti da chovrebiseuli motsemulobidan da am shemtkhovashi ra sheleba iqos maksimum. Khelonuri intelektis maksimumi aris is ro khelonuri intelekti datulis qualapers rats ki datuladia. Da am datulas gaaketebs საოცრად ჩქარა და საოცრად ბევს. Და ამ დათვლაში მოისაზრება ის, რომ ალბათ პროფესიების 98% გაქრება. Ანუ ამბობ იმას, რომ ხელოვნური ინტელექტი პროფესიებსაც კი გააქრობს, იმიტომ რომ დასათვლელს დათვლის. Და დასათვლელის დათვლა ისეთი რაღაცა არის, რომ ალბათ ძნელი წარმოსადგენია რა დარჩება, რომელიც არ გაქრება. Და მე ვამბობ, რომ დარჩება ის, რომ აი ეს შემგრძნები ნერვს ვერ წაიღებს ხელოვნური ინტელექტი. Sinamdvili sahkmas ვერ წაიღებს. Ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამით ვაკნინებ ხელოვნურ ინტელექტს, მე ვაპირიქით ვამბობ, რომ უზარმაზარი ტალღა და უზარმაზარი რევოლუცია ელოდება კაცობრიობას ამითი, მაგრამ მე ვამბობ იმას, რომ ის მაინც იქნება ხელოვნური და ის მაინც იქნება ინტელექტი და შემეცნების პასუხისმგებლობა და შემეცნების ვალდებულება მაინც ჩვენს ერთჯერ. Სიტყვა გოიმი ძალიან ხშირად მომხვდა ყურში შენგან ახსენები. Გოიმი არის ის, ვისაც ერევა ერთმანეთში ფორმა და შინაარსი. Გოიმია ის, ვისაც ერევა ერთმანეთში მე მაქვს და მე ვარ. Გოიმი არის ის, ვისაც გონია, რომ ჩაიცვავს კარგ ტანსაცმელს და ამდენად იქნება უკეთესი ადამიანი. Შენს გარშემო ბევრნი არიან ეგეთები. Ქენს გარშემოთაც ბევრი იქნება, მე ეჭვი მაქვს. Მე ამას არ უარყო. Რა თქმა უნდა ბევრი არის. Და რა თქმა უნდა მეც მაგ სიას მივეკუთვნები, იმიტომ რომ უამრავი სფეროა. Რა თქმა უნდა უამრავი სფეროა, სადაც მე ჯერ კიდევ მეშლება ერთმანეთისაგან გავმიჩნო არსი და შინაარსი. Მაგალითად? Უფ, ნებისმიერ დარგისკენ გავიშვერთით, სადაც მე ჯერ კიდევ ვერ ხვდები რატომ არის გენიალური გენიალობა? Stop. Ეგ ხო იმას არ ნიშნავს, რომ მაგ დარგში ამბიცია გაქვს, რომ იყო ექსპერტი? Არა, მესმის, მე არაამბიციური გოიმი ვარ, მაგალითად სკულპტურაში. გოიმი ვარ, ანუ მე ვერ ვარ ჩევიქ რა არის თლათ ნიუანსებში გენიალურს არა გენიალობს. Ამბობ კიდე, რომ არაფრის მოლოდინი და იმედი არ უნდა კონდესო, რატო? Იმიტომ რომ იმედი არ არის ის ცნება, რითაც მე ვიკვებები, იმედი არის, როდესაც შენ წარმოიდგენ რაღაცას და ამ წარმოდგენის იმედით ხარ, ამაზე აკეთებ გარკვეულ რაღაცა ფსონს დებ, შეიძლება ასე ვთქვათ. Მე მიმაჩნია, რომ უფრო საინტერესო ცხოვრება არის, როდესაც ჩამოყრე ყველაფერს ნულზე და იტყვი, რომ რაც არის რეალობა გამოუშვით. Და მე პირიქით არ მინდა, რომ რეალობას ავაკრა რაღაცა შპალერი, თუნდაც ეს იყოს ლამაზი შპალერი, მე მირჩევნია, რომ გავხიო შპალერი და რეალობას თავის სისაზიზღრით შევხედო, იმიტომ რომ ცხოვრების არსი არა ბედნიერებაა, არამედ ცხოვრების არსი შემეცნება. Კომპლექსები გააქვს? Კომპლექსები ყველას გვაქვს. Აი ვიცი. თვალსაფრით. Შენ ამდენად ბევრი გაქვს? Მეც ძალიან ბევრი მაქვს, თუმცა ამ კომპლექსებს როდესაც შეხედავ, რომ ეს არის გარდაუვალი, და როდესაც შეხედავ, რომ ეს კომპლექსი არის შანსი იმისა, რომ გაიზარდო, უკვე ახლოს მოუშვებ და კომპლექს თუ ახლოს მოუშვებ, მე უკვე თლაც ისეთი საშნელიც აღარ არის. Როგორც ამბობ, სინდისი ცვლადი არ არის. სინდისის ცნებაში არის ორი ცნება არის რეალურად, ორი და ამიტომ მე ორ სიტყვას გამოვიყენებ. შეიძლება სიტყვა არ იყოს კორექტული და ლინგვისტურმა ადამიანმა, ანუ კორექტულმა ადამიანმა რაღაცა ცვლილება შეიტანოს, მაგრამ იმდენად რამდენად ორ არსზე გვაქვს საუბარი, ამიტომ მე ორი სიტყვა მჭირდება. ერთი არის სინდისი და მეორე არის მორალი. აი მორალი არის ის, რაც გარედან მოდის და მორალი იცვლება. და სინდისი არის ის, რითაც საერთოდ ხვდები, თუ კი რამეს ხვდები. Და რითაც მე რამეს ხვდები, ის არ იცვლება.
ეს ხო ურთიერთ კავშირშია სინდისი და მორალი ერთმანეთთან? არა. არა? არა. მე შემილია მთელს ჩემს მორალს. მორალზე დაფუძნებულია სინდისი? არა. მორალზე არანაირად დაფუძნებული არა სინდისი. მე როგორ შინაგანი მორალიც მაქვს, პირობითად ვამბობ, სინდისი მაქედან გამომდინარეობს, არა? არა. თუ თქვენ მასიამბობთ, მაშინ მე რასაც ვეძახი სინდისი ეგ არ ყოფილა. ანუ მე და თქვენ ლინგვისტურად ვართ აჭრელები ერთმანეთში და არა იმაში. მე ვიცი რომ სინდისი უხერხული სიტყვაა და მე ვიცი რომ ქართულ ენაში სინდისი ზუსტი ტერმინი არ არის. ჩვენ რო ეხა ვლაპარაკობთ სიტყვაზე სანსკრიტზე, მე გეტყობით რომ სინდისე კი არ ვლაპარაკობ მე. მე ვლაპარაკობ ატმაზე. აი ატმა არის ჩემი არსი. რაც მე მართლა ვარ და ის არაფრითგან არ იცვლება, ის არის როგორიც არის. ანუ სინდისი არის რაც მე მართლა ვარ. ოღონდ ეს რაც მე მართლა ვარ, ეს შეიგრძნო. მე შევიცვალე. არა, ეს ჩემი ფრონტი ფრონტალური მე იცვლება. ბავშვობაში სინდისი რომელიც ქონდა ბავშვობის წლებში შინაარსობრივ ნაწილში, ანუ რა სინდისი არის, ის რაც გაწუხებს, ხო? პირველ რიგში სინდისი მაწუხებს რაღაცაზე, ან პირიქით პირმართალია ჩემი სინდისი თუ რაღაცასთან. ორი მოცემულობა არის. მაგ დეფინიცია შეიძლება მორალიც მოისაზრო და ალბათ მაგასაც აკეთებთ ახლა თქვენ, იმიტომ რომ ეგ წერტილი ცვლადი არის. რითაც ხვდებით, ხო? აი ანუ ფაქტზე დაყრდნობილი ის ფაქტი, რაც შეიძლება სადაც სინდისი მაწუხებდა. მერე წლების განმავლობაში შეიძლება მიხვდარიყავი რომ საერთოდ არ არის შემაწუხებელი. ოკეი, მე მოყვებით მაგაზე, მაგრამ ერთი რაღაცა არის მან ხრიკი. რუსულ ჟარგონით ვიტყვი, პადნოშკა არის მან და ერთი. ეხა ნახეთ რა შეესაბამება. რა თქმა უნდა ესეა, რომ მე შეიძლება დღეს მეგონოს კეთილი ესე და ბოროტი ისე და ხვალ მივხვდე რომ უი მე მეშლებოდა კეთილი და ბოროტი თურმე უკუმა ყოფილა და ზეგ მივხვდე რომ არა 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 პირველი ყუსტორატო მანდოა ზუსტად და მეოთხე შეიძლება ვთქვა რომ კიდე საერთოდ სხვანაირად ყოფილა მაგრამ აქ არის ერთი საინტერესო ელემენტი ყოველი შემდეგი მივხვდი იმასაც მოიცავს რომ რატო ვერ ხვდებოდი მე ამას გუშინ ამიტომ ჩემი მიხვედრა ფართოვდება და არა იცვლება რომ ისე იყოს როგორც თქვენ წარმოგიდგენიათ რომ მე ხან ესე ვფიქრობ და ხან ისე ვფიქრობ, მაშინ ჩვენ შეიძლება წარმოვიდგინოთ რომ მე წრე გავაკეთო და ისევ დაუბრუნდე იმ წერტილზე საიდანაც დავიწყე და სადღაც ცხოვრების ბოლოს თქვა რომ ვერ გამიგია რა არის კეთილი და ბოროტი. მაგრამ ჩემი წარმოსახვით ისიც მისაღები არის. მაგრამ მე ვამფეკეთ რაღაცას. ნებისმიერი გამოცდილება და ნებისმიერი ახალი მივხვდი იმასაც მოიცავს თუ რატო ვერ ხვდებოდი მე ამას მანამდე. ამიტომ ნებისმიერი შემდეგი მიხვედრა აფართოვებს ამას და არა წრეზე დადის. ფართოვდება ნიშნავს იმას, რომ მე უფრო ზუსტად ვარ იმ სინამდვილესთან და მე ეს სინამდვილე ეხლა რომ მოვისაზრო, კი მაგრამ სად იყო ეს სინამდვილე მე რო პატარა ვიყავი. მე ეგრევე გეტყვით რომ ეს სინამდვილე მაშინაც იყო, მაგრამ მე მას ვერ ხედავდი. ამიტომაც უფრო მეცაც ვიტყვი. კი. ამიტომაც მეცაც ვიტყვი რომ ყოველი შემდეგი გავიგე რეალურად არის გავიხსენე. და ესე რო არ იყოს, მაშინ იქნებოდით მართალი. შეიძლება. მიხვდით? იმიტომ რომ გავიგე ნიშნავს რომ რა თქმა უნდა ეს ესე უნდა ყოფილიყო. იმიტომ რომ არ იყოს ეს ესე, მაშინ გამოდის რომ რა ვიცი მე დღეს სინდისი ასემ ქეჩნის, ეს ძალიან ცნობილი პლატონური დიალოგი არის ევთიფრონესთან რომ კი მაგრამ ისე რატო არისო მამაშენიო უკეთური კაციო და იმიტომ რომ აიო ესეთი მონა შემოაკვდაო და სიკეთე რა არისო და სიკეთე ის არის რაც ღმერთს უნდაო და ღმერთმა რო გადაიფიქროს ამიტომ დადგა საკითხი რომ მოიცე წამი თუ სიკეთე განსაზღვრულია ზევსით და ზევსმა არ შეიძლება რომ ისე აზრი შეიცვალოს და კი როგორც კი იტყვი რომ კი აზრი შეიცვალოს მაშინ იტყვი რომ დაელოდე ხვალინდელ დღეს და ხვალ შეიძლება სინდისი სხვანაირი იყოს მაგრამ შენ უნდა თქვა რომ სინდისი სხვანაირი ვერ იქნება იმიტომ რომ ის არის ის რაც მე მართლა ვარ ფაქტობრივად გამოდის რომ სიკეთის სილამაზის და სამართლიანობის მსაზღვრელი მე ვარ თუ რა არის ლამაზი? რა არის? ლამაზი და ლამაზია ის, რაც ჩემს სინდისს გავს. ხო? ამიტომ მე ვამბობ, რომ აი ის მარცვალი არის უცვლელი. ის მარცვალი რო იყოს ცვალებადი, მაშინ ყველანაირ სილამაზეს, ყველანაირ სიკეთეს და ყველანაირ სამართლს ფასდა ეკარგა. კი ბატონო. ანდრო, ღმერთი ახსენე და რისი წამს სანდრო გებუაძეს. ანდრო გებუაძეს სად არის ანდრო გებუაძის რწმენა? რაზე გადის? რწმენა არ სად არის? ანდრო გებუაძე ამოს ეგეთ რაღაცასო კეთილი. უცნობოა. ანდრო გებუაძე ამოს ეგეთ რაღაცას კეთილი ინებე, შენ თავთან არ მოიტყვილო, შენ თავს კითხე და გადას. და რას მოიგებ მაშინ?
ადამიანები ხო ამას ყველაფერს იმით ცდილობენ, რომ მიწიერი ცხოვრების შემდეგ რწმენამ წაიყვანოს იქ, რასაც ქვია სამოთხე. პირობითად ვამბობ რა. ანუ მაშინ ამ ლოგიკით რასაკეთებ, ან რატო აკეთებ, ანუ საერთოდ სინდიზე რატო აპელირებ, თუ ანდრო არის ურწმუნო და მისი შეხედულებით, რომელიც ჯერ ბოლომდე არ მიკითხავს, მაგრამ ვეჭობ, რომ აქ ყველაფერი მთავრდება. მე ვაღერ, ძალიან კარგი კითხვა არის. ჩემი მოტივაცია არანაირად არ არის ის, რომ მოგვწები სადმე კარგად გასწავიდე. ჩემი მოტივაცია არის ის, რომ მე სხვანაირად არ შემიძლია. მე ასე ვარ, იმიტომ რომ სხვანაირად არ შემიძლია. თუ მე მუსიკა მესმის და მუსიკა მაჟრელებს, მე სხვანაირად არ შემიძლია. რაღაცა ადიქცია მას. თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ ეს არის ნაღდობის ადიქცია. ძალიან კარგი მოვიპარავე ხო თქვენგან მაგას. აი ამ ნაღდობის ადიქციას წავიგე. ეს ადიქცია, იმიტომ რომ ამას არ ჭირდება გათვლა, რომ მე რაღაცის გამო და რაღაცისთვის ვარ სინდისიერი. თუ სინდისიერი ვარ, იმიტომ რომ რაღაცა კალკულაციას ვაკეთებ, მაშინ რის გამოდაც კალკულაციას ვაკეთებ, ის ყოფილა მთავარ. და მე ვამბობ, რომ არა, სინდისი თავის თავად არის მარტო ყველაზე პირველ საწყისიც და ბოლო წერტილიც. ანდრო, მოდი ვილაპარაკოთ თემებზე, რაც ძალიან პოპულარული არის და ასევე ძალიან დიდ ინტერესს იწვევს. თუ აკრევით? ამყვევით, იმიტომ რომ მე რასაც ვუყურებ, ძალიან ხშირია მსმენელისთვის ეს თემა და ხშირად ამაზეც საუბრობ. მოდი ავიღოთ, ვილაპარაკოთ სიყვარულზე, რა არის სიყვარული და რატო ღალატობენ ადამიანები ერთმანეთს, როგორ ფიქრობ? თავიდანვე უნდა გავავლო ეგეთი ზღვარი, აქაც სიყვარულთანაც მიმართებაში უნდა ვთქვა, რომ აქ მინიმუმ ორი ტერმინი არის შემოსატანი, იმიტომ რომ ვინ რას გულისხმობს სიყვარულში, ბერძნებს შვიდი ჰქონდათ და აიც მე ერთი მოდი მარტივია ვიღოთ. ხო და ნახეთ რაზე არის საუბარი. მე მაშინ უნდა გავმიჩნო, მაშინ უნდა შევთანხმდეთ რას ვეძახით. სიყვარულს მე ვამბობ ეგეთ რაღაცას, რომ მე ჩემი სტრუქტურით ვარ ორი არსება ერთში. ანუ მე ვარ ჩემი ეგო, რომელსაც ეძახიან ანდროს და მე ვარ ის ერთი საერთო ერთარსი ცნობიერება, რომელსაც აუძ რელიგიურად შეგვიძლია ერთარსი დაარქვა და ფილოსოფიურად შეგვიძლია თავად ცნობიერება დაარქვა. მე ვამბობ, რომ სიყვარული ჩემთვის არის ის, რომ მე ვხვდები, რომ სხვაც მე ვარ. როგორც რამანა მახარჩის ოკითხე, რომ სხვა როგორ მიყვარდესო და იმანოთ, რომ ვაჟის პატრონ, ვაჟის პატრონს არ ვთქვი, მე დავამატე. მაგრამ იმანოთ, რომ სხვა არც არსებობს, ანუ ისიც შენახარ და როდესაც შენ ხვდები, რომ ისიც მე ვარ, ოღონდ არსი. ისიც მე ვარ, თუ უფრო მარტივად რო ვთქვათ, იმასშიც მიყვარს საკუთარი თავი. სხვადასხვა. ისიც მე ვარ და ჩემს გარდა სამყაროში არავინ არ არის, მთელი სამყაროც მე ვარ. აი ესე დგას საკითხი. რაზეა დაფუძნებული? გულწრფელობას მეტი არ ფრს. და მე ვამბობ ეგეთ რაღაცას, რომ აი გაცილებით უფრო ლამაზ სტრუქტურასთან მოხდა საუბარი, ვიდრე ის, რომ იმიტომ რომ მე მიჩეული ვარ, რომ ესეთნაირად უყურო, რომ აგერ ვარ მე და აგერ არის სამყარო. მაგრამ როგორც კი მე ვსწავლობ, რა სტრუქტურის ვარ მე და რა სტრუქტურის არის სამყარო, მე ხვდები, რომ ესენი სტრუქტურულად ერთეიგივეები არიან და ამაში არის გამრუდება იმისი, რომ შემეცნებითი აქტი რომ მოხდეს, მე უნდა დავუკვირდე ჩემს თავს და ამით უნდა გამრუდდეს რაღაც. და ფაქტურად გამოდის, რომ მე ჩემი არსით შემეცნება ვარ და მეტი არაფერი. ამიტომ იმისთვის, რომ მე ჩემი თავი შევიმეცნო, მე მჭირდება რაღაც ვარიანტში ვიყო ობიექტიც და ვიყო სუბიექტიც. ანუ მე უნდა გავორდე. მე ის სამყარო ვარ, რომელსაც ვუყურებ და მე თან ამ სამყაროს შემქმნელიც ვარ და გამააზრებელიც. აი ამ სტრუქტურას თუ მოკრავთ თავს, მე უკვე იტყვი, რომ გასაგებია სიყვარული რატო არის ღმერთი ნებისმიერ სხვა რელიგიაში, ხო? თუ კი პავლე ამბობს, რომ ღმერთი სიყვარულია, მე ხვდები, რასაც გულისხმობს ეს კაცი, ეს კაცი გულისხმობს იმას, რომ არსით მე იგივე ვარ, რაც არსით შენ, იმიტომ რომ არსით ყველაფერი ერთია და როდესაც განსხვავებულში დაინახავ ვერც, მაშინ შენ აღმოხდება, რომ როგორც მე ვამბობ, ეგარი, ან შეიძლება აღმოხდეს პავლესებურად და თქვა, რომ მე ვარ ის, ხო, ანუ ისიც, ანუ მიყვარს, ანუ სიყვარულიაც. ანუ ინდურათ ეს არის, რომ მე ვარ შენ. ტატუ ამასე, მაგრამ დასავლურ კონტექსტში შეგვიძლია თქვა, რომ მე მიყვარს ის. აქ ხოცავენ ერთმანეთს, რომ აქ არაბა პიროვნული ასპექტები სად არის, იმიტომ რომ მაშინ მისი თავისუფლება სად არის და დასავლეთს აქვს ეს მომენტი, რომ დასავლური ფასეულობა არის ადამიანის უფლება, რა თქმა უნდა ესე არის, იმიტომ რომ აქ უმეობაში არა ვარ ჩვენ და თუ ვინმე უმეობა წარმოუდგენია, მაშინ თავიდანვე გავემიჯნები იმას, რომ მე უმეობას არც ვქადაგებ და არც პატივს. მაგრამ მე ვამბობ, რომ რა თქმა უნდა შენ სხვა ხარ, შენი არჩევანით, შენი თავისუფლებით, შენი უნიკალურობით, მაგრამ რანაირი უნიკალურიც არ უნდა იყო, იცოდე რომ არსით მაინც მე ხარ.
და არსით ერთი არსი არსებობს. ისევ როგორც ვერ იქნება ორი ჭეშმარიტება. იმიტომ რომ ორი ჭეშმარიტება თუ არის, მაშინ n რაოდენობის ჭეშმარიტება არის და თუ n რაოდენობის ჭეშმარიტება არის, მაშინ სულ ხოლმე დამპატიჟეთ დღეს, ხო? იმიტომ რომ რამშნობა გხა ანდრო თავის ჭეშმარიტებით მოდის და ნოეს თავის ჭეშმარიტებით და ყველა მსმენელს თავის ჭეშმარიტება ექნება. მაგრამ თუ ამ გადაცემას რამე ფასი აქვს, იმიტომ რომ ამ ყველა საზრისის მიღმა არის ინტერესი, რომელთაც თუნდაც ჩვეულებრივ რიგით მსმენელს აინტერესებს, რომ მოიცემოს ეს ხალხი ვაფშე რა ზლაპარაკობენ. და რატომ არის საინტერესო რა ზლაპარაკობთ ჩვენ? იმიტომ რომ მათი არსი და ჩვენი არსი ერთია. ესე რომ არ იყოს, უბრალოდ საინტერესო არ იქნება. როგორც ახლა აი ამ კამერებისთვის ჩვენ არა ვართ საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენი არსი და მისი არსი ერთია, იგივე არის. ასევე იქნება და სხვა ადამიანებიც. ცოტა მინდა გეთამაშო. თუ ამყვევ. მე არ შეგეკითხები ვისინა თქვა მე, მე წავიკითხავ აზრს და შენ მითხარი ეთანხმები თუ არა. ოკეი, ეგ რამდენს. ტრის ხატი. ესაა დამანგრეველი ფსიქიკური ძალა, იმიტომ რომ მტერი კი არ იწვევს ეჭვს, ეჭვი შობს მტერს. ეჭვი ჯერ უსაგნოდ არსებობს, ეჭვი ჩემი უძლურებაა, მე მეშინია ყველაფრის, როცა უძლური ვარ. მტერი არის განსხეულება იმისა, რომ ჩემშივეა ფეს ფესგადგმული როგორც უძლურება. ეთახმები? კი, ეთახმები და გავაგზავნე კიდევაც მაგ საზრის. საბოლოო ჯამში ეს მტერი მე შემაშინებს, მე გავიქცევი, მე ცხოვრება დამაბრუნებს ისევ კიდევ და ბოლოში რომ მიუახლოვდები, მე დავინახავ რომ ეს მტერიც მე ვარ. კი, მერა მამარდაშვილი იყო ესეც. ის ვინც საკუთარ თავს არ ემორჩილება, დამორჩილებული იქნება სხვის მიერ. ეს ცხოვრების კანონია. სრულად ხელს ვაწერ მე დავწერე მე მგონი ეგ. ოდ რომელი გარანციაში არ ვიცი. ფრიდრიხ ნიცშე იყო. კი. აა ღრმა მოაზროვნებს იმის უფრო ეშინიათ რომ გაუგებენ ვიდრე იმის რომ ვერ გაუგებენ. არ მეშინია მაგისი, მაგრამ კარგი ლამაზი ფრაზა არის, მაგრამ ხო. ესეც ნიცშე. მორალი ადამიანების манипуლირების საუკეთესო საშუალებაა. ვეთახები. სინდის არა, მორალში ვეთახები. იგივე. ერთადერთი ადამიანი, ვისაც თავი უნდა შეადაროთ, ეს არის ის, ვინც იყავით ადრე და ერთადერთი ადამიანი, ვისაც უკეთესიც უნდა იყოთ, ეს არის ის, ვინც ხართ ახლა. ძალსახად ვაწერ ხელს, თუმცა ერთსაც დავამატებ, რომ შეიძლება ჩამეძინოს მაგ პროცესში და ამიტომ დამჭirdეს ხო. ზიგმუნდ ფროიდი იყო ეს. სინამდვილეში ადამიანთა უმეტესობას არ სურს თავისუფლება, რადგან იგი პასუხისგებლობას მოიცავს. ადამიანთა უმეტესობა კი გაურბის პასუხისგებლობას. სრულად ვაწერ ხელს და ამაში თავისუფლება რაც არის ნაგულისხმები, ეს არის რაღაც მე სინდის გულისხმობ და მე ვიტყვი რომ ყველაფერს ჩახედავს ადამიანი თვალებში, ყველაფერს გაუძლებს, ყველა სატანჯველს, მაგრამ სინდისთან შეხვედრას მაინც გაექცევა, იმიტომ რომ ყველაზე უარესი არის სინდისთან შეხვედრა. აჰა, ფროიდი იყო ესეც. მარტო სულობა, გამორჩეულ გონებათა არჩევანი. ხელს ვაწერ. იმიტომ რომ მარტო სული ნიშნავს რომ შენ უნდა ჩაუწყო შენს თავს იმ გამოქვაბულში შესვლა, რომელ ყველა კედელზედაც არის სარკე მიწებული. მიფიქრია ცხოვრების რაღაც მომენტში რომ მარტო სული ხარ? მარტო სულობაზე მიფიქრია კიდევაც, მაგრამ მე დამშვიდეთი ჯალალადინ რუმის ულამაზესი ფრაზით, რომელიც ამბობს რომ სამკვიდრო ჩემი არსა და არ არის. ეგეც მარტოობის ასე ვთქვათ ფლაგმანი არის და ბოლოში არის რომ მაგრამ ყველგან ჩემი სამკვიდრო არის. ამიტომ ეს მარტოობაც მთავრდება იმით რომ ყველაფერს უტოლებს შენს თავს, ამიტომ ბოლო მაინც კეთილი აქვს მაგ მარტოობას. სიყვარული სერიოზული გონებრივი დაავადება. რომანტიკული სიყვარული კი? ის სიყვარული არა, მე რო ვიძახის ერთობის განცდა ამიტომ. პლატონი იყო ეს, მაგრამ მითხარი შენ როდის ყოფილხარ დაავადებული ან ხარ თუ არა ესე გონებრივი? უიმე 1728 წელს წინა ინკარნაციაში. რაღაცა მომენტის მე ერთხელ იმაში ნახე რა ქვია, Facebook-ში იყო ჰოროსკოპი თუ არ ლომი და ლომზე ეწერა ესეთი რაღაცა ლომაო, ერთხელ ისო შეუყვარდაო. მე რო ისო არ მოეწონაო და მე გადაიფიქრაო და აი მე მგონი ეგ ჭირს მეც. აი რომანტიკულ სიყვარულს უკვე სერიოზულად ვეღარც უყურო. რატო? იმიტომ რომ რომანტიკულ სიყვარულში ვხედავ ტყუილს. ტყუილს? კი. რა ტყუილს ხედავ? საბოლოო ჯამში გავჩერდეთ. საბოლოო ჯამში შენი თავი გიყურს. უბრალოდ ვერ აღიარებ. პესიმისტურ რამეს ამბობ. კი, ვიცი რომ პესიმისტურ რამეს ამბობ და მაგ პესიმიზმის გამო და იქნებ ბოდიში ამას რომ ვკითხულობ, მაგრამ იქნებ ეს უბრალოდ
საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე. ჩვენ ყველანი ვინც ვართ, მარტო საკუთარი გამოცდილებით ვაზროვნებთ, ორი ხარ. ლენინის და მარქსის უყურებთ და გვიხარია რაღაცას კარგს რო ხედავთ. გასაგებია. ხანდახან ვადარებთ, რომ აი ნეტა ჩემი მდგომარეობა ზუსტად ესეთი იყოს, როგორიც რასაც ახლა ვხედავ სხვაში. მაგრამ მე სხვა რამეს ვამბობ, რომ ჩემი გამოცდილება არის ის აზროვნების პროცესი, რითაც მე ამაზე დავფიქრებულ ვარ, ახლოს მიმიტანია ჩემი მზერა და ბოლოში მითქვია, რომ როგორც ერთმა პოეტმა თქვა, რომ მე ჩემ სატრფოს იმდენი ყვავილი დავაყარე, რომ საბოლოოდ ჩემივე დაყრილი ყვავილები მომწონს. ანუ აი აქ ამაში თუ გამოიჭერ შენ თავს, მე მიხვდები, რომ რომანტიკული სიყვარული არც მარადიული არის და არც ისეთი ფასეული, როგორც გეგონა. ხელს აწერ ამაზე. ხელს ვაწერ მეფე. მაგრამ მე ვამბობ, რომ თავისთავად რომანტიკული სიყვარული არის დროებითი. Da, ის მთავრდება მაშინ, როგორც კი რომანტიკულ სიყვარულში შედის თავისუფლება. Იმიტომ რომ თავისუფლება და სიყვარული უკვე ერთად ვერძოს, იმიტომ რომ რაღაცნაირად უნდა მეტამორფოზდეს რაღაცა სხვაში. არის მომენტები, როცა ძოს ვერ დაგეთახმებს მაგაშიც. მე მესმის რომ ვერ დამეთახოვით, მაგრამ ხო ხდებით, აი მე ვამბობ, რომ აი სტრუქტურალურად შეხედეთ, აქეთ თავისუფლება და აქეთ რომანტიკული სიყვარული. მე ახლა პოზიცია გავიგე. ხო, მე ვამბობ იმას, რომ რომანტიკული სიყვარულს მე განვხილავ მარტო რომანტიკულ სიყვარულში, იმიტომ რომ იმ მაღალ სიყვარულში თუ გადავიდე ყველაფერი იქ უკვე თან იქ ეთახმებით. Მაგრამ რომანტიკულ სიყვარულში, სადაც მე მიყვარს ეს და არ მიყვარს ის, სადაც სიყვარულს აქვს მიმართულება, სადაც სიყვარული პროჟექტორია და არა მზე, მე ვამბობ, რომ ასეთი სიყვარული განწირულია იმისთვის, რომ ერთ ჩვენ ერთს დასრულდება. მე წარფსარო. გასაგებია. ხო და აქვე მითხარი რა ხდება სიკვდილის შემდეგ. რას ფიქრობს ანდრო? სიკვდილის შემდეგ ფარდა აეხდება რეალობას. და მე ალბათ ვიტყვი, რომ ვახ, აი ხო ვიცოდი. რახან ეხლა ხვდები სისრულეში, როგორ არის ეს ყველაფერი მოწყობილი და ეხლა ყველაფერი გასაგებია. მაშინ მე დამრჩება შეგრძნება იმისა, რომ ჩემი აზრი, ჩემი გზნობა და ჩემი ქმედება არ უდრის ერთმანეთს, ანუ მე მივხვდები მე როგორი არასრულყოფილი ვარ უკვე აზემოსული. და მე ვიტყვი, რომ აი всё, აი ახლა და უცებ რომ მომინდება, რომ ჩემი თავის მეტამორფოზა გავაკეთო, იქ უკვე შეეული აღარ მექნება და მე ვიტყვი, რომ აუ მოდი რა კიდე დამბადეთ რა, რომ ეს უკვე ჩავიტანო ბოლომდე, იმიტომ რომ მე აი ამ მდგომარეობაში ვერ გავიყინებ. იმიტომ რომ ეს ჯოჯოხეთი იქნება ეს მდგომარეობა, იცოდე რაშია საქმე და ვერაფერს ვერ აკეთებ. თემა რომელსაც მინდა შევეხო, ასე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი დოზა უჭირავს ცხოვრებაში. ბავშვობიდან მოყოლებული ეს არის მუსიკა. მომიყევი კავშირი მუსიკასთან, ოდიდან დაიწყო და რა გაკავშირებდა და დღეს რა გაკავშირებს? პირველი ვიტყვი იმას, რომ მუსიკასაც როგორც შემეცნების ინსტრუმენტს ისე უყურებ. მუსიკა ჩემთვის დაიწყო არც მახსოვს როდის, იმიტომ რომ დედა ჩემი პროფესიონალი მუსიკოსი იყო და მუსიკა ჩემს სახლში ყოველთვის იყო. არა მარტო უბრალოდ ესე რომ ჟღერადობის კუთხით ყოფილიყო, არამედ როგორც განათლება, იმეცადინე და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი დედაჩემმა რაც მომცა იყო ის, რომ დედაჩემ როდესაც გაიგონებდა ცუდ აკორდს, მოიშლებოდა ხოლმე ნერვები, გამორთავდა ტელევიზორს, მივიდოდა ხოლმე ინსტრუმენტთან, ახტი და უკეთეს აკორდს იპოვიდა და მერე წნარად გააგრძელებდა იმ დღეს. და ეს იყო თითქოს და ჩემთვის რაღაცნაირი თამასა, რომ ცხოვრება, რასაც მოგიტანს, იქ შეიძლება უკეთესი აკორდი იპოვო. შეიძლება ოდნავ შეცვალო და აი ესე უფრო ლამაზი იყოს. და ეს არის რომ შენ ცხოვრობ იმისთვის, რომ რეალურად შენ დაბადო ეს სილამაზე და არა მიიღო ეს ცხოვრება ისე როგორიც არის. ანუ ბუნებრიობაში თითქოს და არ არის სილამაზე. სილამაზე არის აი როდესაც შენ დაამგვანებ შენ თავს რაღაცა გარე სამყაროს. ხარი ცხვირის წატეხვის ყველაზე დიდი მაგალითი როდის ქონია ცხოვრებაში. უფ. ერთ-ერთ გამოცდაზე მეგონა რომ მზად ვიყავი და არ ვიყავი მზად. აა ბანალური მაგალითი. აა მოიმე ბანალური კი არა, იმ დღეს დაიქცა ამ დროს ჩემთვის ყველაფერი.
ესეთი დიდი კატაკლიზმები არ მქონია. Tu răgaz ai daigt să dragaz este mosacolat rumchide. Da, damianim să rugalat ia cei puși mai gobrep să arvit serviciat dobași șesul irod twist aite. Mai gobrep da, damianim să rugalat ia to ogont mag droi să tu ischem tu izgalat iu pe gauperule boli. O da, amitam ez mi vigero gurt este tu ne copil. Da, vastar. Da, mai când eu pro mieți tu scoip stau isu pleba. Da, mag amitam. Is. Atcum am da Galatis თავისუფლება, შეცდომის დაშვების და ღალატის თავისუფლებას თუ არ აძლევთ, აბა რას აძლევთ? მაშინ თავისუფლება არ მიგიციათ. მაშინ პირობიანი თავისუფლების მიცემა რა აძლევთ? არის მეგობრობა რა არის? არც არაფერი არ არის. არაფერი ნულია. აი როგორც კი შენ ამ თავისუფლებას მისცემ, იმ წამიდან შენ თვითონ ხდები თავისუფალი და მერე ხდები რომ ყველა შენი მეგობარი. უბრალოდ მერე ყველა მოდის და გეუბნება რომ შენ ჩემი მეგობარი ხარ. მართლა გულწრფელად მომწონს, ძალიან საინტერესოა. Android Gebuazis Mosmena, SP Iris Pirata, Colze, SP Gansta, Makrats, Champions Oriagas, Mamida. Eu reușit Champions Andi de Amnistul Bakrasi, Ciro, Salian, Tit, Pati, Vistema, Simsa, Hureps, Canucelo Timisa, Etahme, poziția stuare, Etahme, Vilisas, Usmena, Tamias, da, Hedauro, Isama, Simitom, Kialambops. Rom mesajul celva popularul e. O să vedem grămadă de gera amici. Da, este cu alături de arit alte de atunci când scoară băieți chiria tot de bada. Pire pit amas gana pire obiș sigurme bi gamot stile bada intelecti cu alături de ertra. Da, este și chem treva ristic mai mult da meore. Da meore. Mi-au cedat timișarom chems. Zeda pireul analizși. Rad cavajgere rom, armut gine dam cerom. Iho ragaza piro, aris ragaza piro nuli simzime. Aseve cem tu ești hoți mehob piro la ce ești tertmanit. Pirda pe interiuze da, arane ridic eta cam de arconia. Am durat vada stor. Da, aseve tval și sa ce mi la caris, ce mi analizita me imedime crom am masma orebeli cedaus. Rom ironul atandro gebuazi aris ubolot o adamiani. Da, ești așa vei zâmbi, pat ești așa vei zâmbi argi aris. Amită, mai ide vertel, minda madloba gitra, acmoslistuies. Da, sânam da gămșudă pe bode, este tikit chamac. Chiar aris ram este tikit tema, razit pindo da logo sau bradar sau. Pirul ăsta este Andy Dimatloba, am sit obișnuit cu Dimatloba, am sit post cu Dimatloba, am sit post cu Dimatloba, am sit proiect cu ACTP, am sit me martla, gulspela, twitwiro, handa ham micurs home, interesi, intelectis, picrista, sigrmis mi martla, imazemetria, aris, rad me meguna, me verz, armament general, filosofit, halhi, martla, rapaca, TikTok, evident, da interes te bodat, rasat cu ACTP, am gadat semite, eset, pactuat mag. Ți-ai spus asta, scos, rom, adamele, ma, tavent gulepsi, de tavent picrepsi, ce ai hedon, de ce ai hedon, hrmat. Da, e smart la istertile rom, să-ți mergi cu arcul, da, mi-ți spui, tu ești smart la bai, mi-ți spui, ce-mi sa cum să-ți spui, ne-ai hedon, garcoți. Kit hoari tu arai, seti rom, romelic mi-mi dă rog, am așa la alba, tara, mi-ți spui, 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 Ise gavi me Europi, maso am studiași, am meterși, iseti stumrebi gau dat cuero, imat cuordit martla sa am apuare, ce am tu spui, hoda, madloba kide vart hoda mi spui. Perechit, madloba andro da, imedia, kide ușe ochtabi, da gwekneba, gada gwati stertile. Auzi.